ეკლესია არის ერთადერთი, რომელიც გვაფიქრებს საკუთარ თავზე, რომელიც გვეუბნება, რომ ეს ცხოვრება დროებითია, გვეუბნება, რომ ვაპატიოთ, ვიცხოვროთ ეკლესიურად, რომ ღმერთი მოვიწიოთ. ეკლესიის წევრობა და ეკლესიური ადამიანი სწორედ ის არის უპირველესად, ვისთვისაც იესო ქრისტე არის ღმერთი და მასთან აქვს პიროვნული კავშირი. უნდა ვიშრომოთ, უნდა ვიბრძოლოთ და უნდა ვიდგეთ იქ, სადაც უფალი იესო ქრისტე არის და იესო ქრისტე ყველაზე მეტად სწორედ ეკლესიაშია, რადგანაც ეკლესია მისი სხეულია, ეკლესია პატიოსნითა სისხლითა თვისითა მოიყიდე და დააფუძნა. აი აქ ყველგან ქრისტე არის, ყველა სიტყვაში, ყველა ქმედებაში, თითოეულ ფრესკაში, სადაც წმინდანები და დღესასწაულები არის გამოსახული, ყველგან იესო ქრისტეა, მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე არის ღმერთი. და აი ამისი შემეცნება მხოლოდ და მხოლოდ წმინდა ეკლესიაში ხდება. და თუ გვინდა რომ ვიყოთ ქრისტესთან, უნდა ვიყოთ აუცილებლად ეკლესიაში. წირვა ლოცვის გარეშე არ არსებობს ქრისტიანობა, ნამდვილად არ არსებობს. ვთხოვოთ უფალს, რომ ყველანი გახდნენ აქტიური წევრები ჩვენი ეკლესიისა.